თბილისში ეგრეთ წოდებულ ვაგზლის ბაზრობის ტერიტორიაზე გაჩენილი ხანძრის შედეგად დაახლოებით 15,000 კვადრატული მეტრის ფართობი დაიწვა. ამის შესახებ სახანძრო სამაშველო სამმართველოს უფროსმა ლევან მუსელიანმა განაცხადა. არსებული ინფორმაციით ხანძრის შედეგად არავინ დაშავებულა. მეხანძრე მაშველები ცეცხლს დაახლოებით 3 საათის განმავლობაში აქრობდნენ. ლევან მუსელიანის თქმით, პროცესში 30 სახანძრო ავტომანქანა იყო ჩართული. ვაგზლის ბაზრობის ტერიტორიაზე დღეს გაჩენილ ხანძართან დაკავშირებით განცხადებას ავრცელებს თბილისის ცენტრალი. როგორც განცხადებაშია ნათქვამი, ადგილზე საქართველოს კანონმდებლობით გათვალისწინებული სახანძრო და სხვა უსაფრთხოების ნორმების დაცვა შპს ბაქანი უზრუნველყოფდა. განცხადების თანახმად აღნიშნული ტერიტორია 49 წლიანი გრძელვადიანი იჯარით საქართველოს რკინიგზისგან თბილისის ცენტრალს აქვს აღებული. როგორც თბილისის ცენტრალი წერს, არსებული საიჯარო ხელშეკრულების ქვეშ ამ ტერიტორიაზე 2021 წლიდან ბაზრობის მოწყობას და ფუნქციონირებას ქვეიჯარის ხელშეკრულების საფუძველზე შპს ბაქანი ახორციელებს. გავრცელებული განცხადების მიხედვით ბაზრობის ოპერირებასთან დაკავშირებული ყველა იურიდიული, ტექნიკური და სავალდებულო რეგულაციების დაცვა ქვეიჯარის ხელშეკრულების საფუძველზე წარმოადგენს ბაზრობის უშუალო ოპერატორის პასუხისმგებლობას. შემოსავლების სამსახურის განცხადებით სადგურის მოედნის ბაზრობის ტერიტორიაზე ხანძრის შედეგად დაზარალებულებს განადგურებული სასაქონლო მატერიალური ფასეულობები ჩამოეწერებათ. ამასთან შემოსავლების სამსახური განმარტავს, რომ დაზარალებულ პირებს განადგურებულ სასაქონლო მატერიალურ ფასეულობებთან დაკავშირებით საგადასახადო ვალდებულებები არ წარმოეშვებათ. როგორც მოვაჭრეები ამბობენ, ხანძარი დაახლოებით დილის 6 საათზე გაჩნდა, ცეცხლი კი ტერიტორიაზე სწრაფად გავრცელდა. მათივე ინფორმაციით დამწვარია სასაწყობე ფართები, სადაც განთავსებული იყო მეორადი ტანსაცმელი, წიგნები და სხვადასხვა სახის პროდუქტი. რა გახდა ხანძრის გამომწვევი მიზეზი უცნობია. დაზარალებულები ჟურნალისტებთან საუბრისას არ გამორიცხავენ, რომ ცეცხლი განზრახ იყოს გაჩენილი, თუმცა ისინი დეტალებზე არ საუბრობენ. გაჩნდაო ბოლოში მეორადებიდანო, მაგრამ 5 წუთში აგერ თავში ამოვიდა ცეცხლიო. მეორადებს ხო შეიძლებოდა იმის ჩაქრობა. ჩაეკრო და გადარჩებოდა სხვა. მე რომ მუშაობდი ბავშვთან სამყაროში დაწვეს. იგიც დაწვეს. და მე იმას ვიტყვი, რომ იგიც დაწვეს. ტერიტორია უნდათ. ეს ტერიტორია, იმიტომ რომ ჯერ იმასაც ვერ იწყებენ ახეთ მშენებლობას ბავშვთა სამყაროს ტერიტორიაზე. ესეც მე შიში მქონდა ყოველთვის, ესეც არ დაწვან და არ დამტოვონ ქუჩაში, იმიტომ რომ ქირით ვარ მე. ბაზრის დირექციის წარმომადგენელი მედიასთან ამბობს, რომ ბაზრობა დაზღვეული იყო, თუმცა მოვაჭრეებს დაზღვევა არ ქონიათ. ბაზრობის ტერიტორიის მახლობლად მდებარე ზოგიერთი კლინიკიდან პაციენტების და პერსონალის ევაკუაცია განხორციელდა. ხანძრის გამო განცხადება გაავრცელა კლინიკა ჰელსიკორის ადმინისტრაციამ. განცხადებაში ნათქვამია, რომ კლინიკაში ჩატარდა შესაბამისი ღონისძიებები. პაციენტები გადანაწილებულნი არიან თბილისის მასშტაბით სხვადასხვა კლინიკებში და არიან უსაფრთხოდ. ჰელსიკორის გენერალური დირექტორის არჩილ ხანთაძის თქმით, ხანძრის გამო ჟანგბადის ქარხანას შეექმნა პრობლემა, რის გამოც 93 პაციენტი სხვადასხვა კლინიკაში გადაიყვანეს. განცხადება გაავრცელა თოდუას კლინიკამაც. მათი ინფორმაციით კლინიკაში მოთავსებული არც ერთი პაციენტისა და მეტპერსონალის ჯანმრთელობას საფრთხე არ ემუქრება. თბილისის სადგურის მოედნის მიმდებარე ტერიტორიაზე ხანძარი წარსულშიც არაერთხელ გაჩენილა. 2017 წლის 30 იანვარს თევდორე მღვდლის ქუჩაზე გაჩენილი ცეცხლის შედეგად სავაჭრო ცენტრ ბავშვთა სამყაროს შენობა დაიწვა, ასევე დაიწვა საბითუმო ბაზრობის ნაწილიც. მაშინ პროკურატურამ სახანძრო უსაფრთხოების წესების დარღვევის და სამსახურებრივი გულგრილობის ბრალდებებით ცენტრის დირექტორი და შიდა უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომელი დააკავა. 2018 წლის 27 თებერვალს ხანძარი თევდორე მღვდლის ქუჩაზე სავაჭრო ცენტრ თერგში გაჩნდა. შედეგად დაახლოებით 3000 კვადრატული მეტრი ფართობი დაიწვა. 2019 წლის 2
ოქტომბერს თერგში ხანძარი კვლავ იყო, რა დროსაც 200-დან 250 კვადრატულ მეტრამდე ფართობი დაიწვა.